Паши бралда бутсос кмарма полициаши учила мамакациан кицепшо меуглес камицценда. Мемукребода ром физикурат гамисордебода, амитом იძულებული ვიყავი სახლიდან წავსულიყავი. Ღამეს ხან ქუჩაში ვათევდი, ხან მანქანაში მეძინა. სასამართლო განხილვები დაიწყო ქალი, რომელსაც პატიმრობა ემუქრება, მეუღლეს პროვოკაციის მოწყობაში ადანაშაულებს. მეუბნებოდა დაკლავო, ბოლოს დანა კისერზე დამადო და ასე მაიძულებდა ჯურჟლის გარეცხვას. ასე გამოიყურებოდა სახლი ცოლქმრის ჩხუბის შემდეგ. ცოლის მიერ განხორციელებული ქმედებების შედეგად რაზმიკ თამასიანმა განიცადა ტანჯვა, ეს არის დადგენილი. დაზარალებული ქმრის მტკიცებით ცოლი ძალადობის უსასტიკეს ფორმებს იყენებდა. ერთ-ერთი ჩხუბის დროს შემმაცოლმა ეს კედელიც კი გამოანგრია. შაბათის კურიერში გიყვებით მამაკაც ზენინო წმინდიდან, რომელიც მოძალადე ცოლისგან დაცვას ითხოვს. შაბათის კურიერში თქვენთვის მოსაყოლი კიდევ ბევრი გვაქვს. ხვდებით აქ საღამოს 9-ზე საქართველოს მთავარანგზე.